Kaspis rajonis soplebs zemo da kvemo renes sul mali sasmeli tsqali 24 saatis ganmavlobashi sheuzgudavat miezodebat. Kaspis rajonis sopel samtavishi sasmeli tsqlis reabilitatsiis samushavebi sruldeba, ristvisats adgilobrivi byudzhetidan da soplis mkhardacheris programis parglebshi 400000 lari gamoiqo. Proektis parglebshi sasmeli tsqlis ch'aburghilis da kselis moqobis, satave nagebobis shenobis reabilitatsia da tsqalsadenis magistralis montazhi mimdinareobs. Samushavebs SHPS Nikusha Pliusi atsarmoebs. Ეს არის ბასეინი, აქედან 7 კილომეტრ ნახევარი გადის მაგისტრალი, ჩავიყვანთ ზემო რენეში და ქვემო რენეში, სოფელს, რომელსაც მთელ სოფელში ერთი წყარო იყო, 52 საუბნო უნკანი უდგებათ და მთელ სოფელს მოამარაგებს სასმელი წყლით. მოყოლებული დაახლოებით 20-25 წელიწადი არსებობს ერთი საუბნე წყარო, რომელიც იყო ძალიან პრობლემატური. ამ სამუშაოების დამთავრების შემდეგ სოფელს მოხსნილი ექნება წყლის პრობლემა, მიიღებს სასმელ წყალს, ის მიხედვითაც გამოხატავენ დიდ კმაყოფილებას. სამთავისში დაწყებულ სამუშაოებზე 50-მდე ადგილობრივი დასაქმდა, რაც კასპის რაიონის მოსახლეობისთვის დამატებითი შემოსავლის წყარო გახდა. დღემდე ორივე სოფლის მოსახლეობა ერთი საუბნო ონკანით სარგებლობდა. Ადგილობრივი კადრი ყავს, უყველა დასაქმებული სამთავისიდან არიან დასაქმებულები, სუყველანი და რენეშიც ადგილობრივი ხალხია დასაქმებული. აქ სამთავის ხალხი, რენეშის ხალხიც არის დასაქმებული. ახალი წყლის მილების ჩაყრა 8 კილომეტრიან მონაკვეთზე მიმდინარეობს. ზემო და ქვემო რენე ოსურენოვანი სოფლებია, სადაც სულ 700 კომლი ცხოვრობს. დაწყებული სამუშაოები სექტემბრის შუა რიცხვებში დასრულდება.